რუსთავის მერის კოლ ცენტრის სრული დატვირთვით განაგრძობს მუშაობას. ამის შესახებ ქრონიკას რუსთავის მერმა ირაკლი ტაბახუამ განუცხადა. ქალაქის პირველი პირის ინფორმაციით კოლ ცენტრში სპეციალურად გადამზადებული და სრულად აღჭურვილი თანამშრომლები არიან დასაქმებული. როგორც ქალაქის მერმა აღნიშნა, დღის განმავლობაში შემოსულ ყველა ზარზე რეაგირება და ზარების იდენტიფიცირება ხდება, რის შემდეგაც მოქალაქეებს მედიკამენტურ დასასურსათო დახმარებას უწევენ. შეგახსენებთ, რუსთავის მერის კოლ ცენტრი აპრილისთვის დასაწყისში COVID-19 პრევენციული ღონისძიებების ფარგლებში მოქალაქეთა მაღალი ინტერესის გათვალისწინებით და მათი მხრიდან გახშირებული სატელეფონო ზარების გამო მოქმედდა. 10 საათიდან 18 საათამდე რუსთაველებს კოლ ცენტრის ოპერატორების შემდეგ ნომრებზე ემსახურებიან: 0341-25-51-05, 25-51-85, 25-51-18, 25-51-18, 25-51-42. პარალელურად ჩვეულ 24 საათიან რეჟიმში აგრძელებს მუშაობას რუსთავის მერის ცხელი ხაზი. ნომრებზე 0341-25-51-27, 25-51-83, 27-00-05. გამოხმაურება აბსოლუტურად და რეაგირება ყველა ზარზე ხდება, უბრალოდ გარკვეულწილად ხდება კარგი გაგებით უნდა გაიგოთ იმ პირების იდენტიფიცირება, რომელიც ამ კუთხით უფრო მეტად საჭიროებენ დახმარებას. ისიც თქვენთან ჩვენ გვაქვს მერის არეზერვო ფონდიდან, როგორც ესე ვთქვათ მოსახლეობისთვის საკვები პროდუქტების არის მედიკამენტების პროგრამა. ჩვენ ახლა დავიწყეთ ბავშთა კვების პროგრამა ამუშავეთ და ამ ყველაფერ პროცესი ჩართულია, როგორც ესე ვთქვათ, შემოწირულობები ბიზნესიდან, ასევე მუნიციპალიტეტის თანამშრომლების მიერ შეგროვილი სახსრები და რა თქმა უნდა მოხდომის წილი დაახლოებით 90% არის მერის სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი.